შენოც და შვიდი ოქტომბრიდან ვარ შემოსულები, ვარ თუ სახელკაროები სოციალურად დაუცელები და მეოთხედი დევნილები Chokona, Drevandel dress, Bolo, Drero, Nagasa. Twart Kausa, this pyramid, she said that. Twart Zalin Dam Cirebulebi. Dam Cirebulebi, Mitro, Arawak, Chen, Arts Canalizati, Arts Trali, Arts Deni. Twart Kausa, this pyramid. Chen assets are so slowly Arab. Twart Usahel Karuebi, the social work down. Naturally, Motunero, Dagok, Abako, Chen, Juari Arabok, and Shinova. Chen, Chirdeva Tauches of a Jura Bina, Binistira, Arguida Binistira, Chen Arab, Mogabart, Tavas, and Magart Winda, Binistira Arguida, Chen Winda, Mokten, Tauches, and Dagot Mahotan, and any party. Russian, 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 Abkhazetis omis moratsilem qaqs meuglem, romelis arafes arigebs, arts akhmarebas arafes. Age ganxxadebebi qaqs gazerili sotsialur sakhlebze dakhmarebistvis, arts akidan araferi ar aris. Me ras mipire khvali. Ai me 4 shvili teli tvebi vete binas. Sadri shevide binashi, ro 12 shevide. Otakhi namdi shvili. Satsal. Tito sakhetsipo gibits tes tsadda uchashi. Satsavi. Is placat ebit gadairebs uche. Devo. Mart socialura dausve. Akhedan damis. Ara khokibebo nakhe in chakrian. Pirveli jgupis invalidi damsakhurebuli pedagogi me da chemi meugle. Meugli ager misis. Mankhanashe me akhunda khomrobze. Devo kibis khomrobze. Imashe. Ხოფი პოლიციის საგადამიაში, მაგრამ სკლეროზიანია და ბოდიში მაბატიო, თავრობამ და ყველა ისულება კაცი. ხოდა აქ წყალი არ არის რო ჩამედანა. და მხავს კიდის ცირში ვართ არიან მეზობლები აქ რომელმაც ისე გადაწყვიტო. Ბრეჩი და პატარა ბავშვებთან 11 სულისო 11 სულია აი ამ ოჯახის პატრონი 11 სული და გარეთ ქუჩაში უნდა ვისრო სად წავიდეთ აი აქი არი არა კანალიზაცია არა არაფერი და წყალი საიდან მოგავთ ჩვენ შემოვიყვანეთ იქიდან ვედიდებოდით აი აქ არის მე რე თუ გინდა დააფიქსირეთ აი ნახე მილი გავაკეთეთ ასე და ეხლა არ ჩანს ეს მანქანასა ვაში ვარ ხალხი. ზო მოგზაიეთ მაგრამ აი და ფიქსი.
ბავშვების პატრონები. სათქულია ნახავს. სათქულია. ას რაღაცა ბავშვია. Alternatives, საერთოდ არ გელაპარაკებიან არაფერს, აიმეს მოგცემ სხვა. არავით, არაფერს არ გთავაზობენ. მარტო უნდა გაგიყვანოთ, სიებს უყურებენ, შავი თეთრი. ეგეც ტყვილისიები თავიანთ შედგენილი და თეთრ სიებზე იძახიან, არ ვიცით. ეს მერე გადაწყდება რა იქნება თქვენზე, მაგრამ შავ სიებში ვინც არიან, იმა ისინი ქუჩაში გავლენო. აი, ქუჩაში ყოფნის დროს იმათ რა ელოდებათ, იმას რაღაც. და აქ როგორ ცხოვრობთ, ხოლმე არცი რა, ზამთარში. ყოფნის გამოსავალი, არაფერი არ გქონდა. მართლა უკან დასახელი გზა არანაირი არ აქვს. მოხუცებით არიან აქ ხალხი, რომ ნახოთ. წახვალთო. აი ასე ვიქრა.